წელიწადში ეს ერთადერთი დღეა შემიძლია ვთქვა ძველმავრეულმა პილოტის ამის შესახებ. როდესაც რაღაც გასაოცარ სისუსტეს აქვს გზნოთ ფიზიკურადაც და თითქოს სულიერადაც რაღაც წუხილი ჩამოწვევა ხოლმე სულში. ადამიანურად ვფიქრობ ალბათ იმის ბრალია რომ მარხვა მიილია და ბუნებრივია თქვენს და მეც შედარებით სულიერი ძალები დაგვისუსტდა, მაგრამ ალბათ ესეც არ არის მხოლოდ. ვამბობ რა ამას, ამით იმისი განმარტება მსურს, რომ ეს ერთადერთი დღეა ალბათ წელიწადში, როცა მე როგორც მოძღვარს მიჭირს ქადაგების წარმოთქმა. დღეს ხომ ჩვენი უფლის ტკივილებს ვიგონებთ და არა მარტო დღეს, მთელი ეს დღეები, ეგრეთ წოდებული ვნების შვიდეულის განმავლობაში. აი ამჯერად ჩვენ აღვასრულეთ, ანუ მოვიგონეთ ამ საფრთხო მოქმედებით ჩვენი უფლისა და მაცხოვრის პატიოსანი გვამის გარდამოხსნა ცხოველს ყოფილი ჯვრიდან და საფლავად დადება და ბუნებრივია როდესაც ადამიანს დიდი წუხილი აქვს, დიდი ტკივილი აქვს, მეტადრე უახლოეს ადამიანთან განშურების გამო სიტყვებს ვეღარ პოულობს რომ გამოთქვას. ხშირად მას თითქოს ტირილიც აღარ ძალს, ცრემლიც დაეშრიტება და რაღაც ძალიან ესეთი თბილი და იმავ დროს ტკივნეული შეძრავს ხოლმე მისი გულის სიღრმეს. რაღაც მსგავსი მემართება მეც წელიწადის ამ დროს და ვფიქრობ არა მარტო მე, არამედ თქვენ შენთან ერთად. ყოველ შემთხვევაში დღევანდელ დღეს ჩვენ შევყარა ერთად ამ წმინდა ტაძარში ჩვენი საერთო უფლის სარწმუნოებამ და მადლიერების გრძნობამ. ჩვენა ვართ ქრისტეს მოწაფეები, ძალისებრ ჩვენისა საფრთხო მადლით. გარდამეტებული მგლოვარება და წუხილი არ გმართებს. მეტადრე ამ შემთხვევაში მართალია უფალმა იწვნია სიკვდილი, ჰქონდა წინა სასიკვდინე ბრძოლებიც, მოწმე გახდა მიუხედავად ყველა იმ სიკეთისა, რაც აღასრულა ჩვენი ცხონებისათვის, კაცთა მხრიდან მხოლოდ უმადურებისა, გაქირდვისა, გაკიცხვისა, ადუჩად აგდებისა, სარკასტული სიცილ-ხარხარისა, აი როგორც ეხლაც ამოვიკითხეთ მათესაგან წმინდა სახარებიდან, ყრიდნენ თავსა, როდესაც ჯვარცმულს შეხედავდნენ უფალს და ამბობდნენ უკეთო ქრისტე ხარ, იხსენ თავისთვისი და იგმავე საყვედრებდა მარცხენით ჯვარცმული ავაზაკი. ჩვენ ვიგონებდით იმასაც ზობის დღესასწაულზე, როგორ სურდა უფალს ამ უკანასკნელ წუთებში თავისი მიწიერი ყოფნისა, ნუგეშინისემა მიიღო თავისი უახლოესი ადამიანებისაგან, რასაც ადგილი ჰქონდა სვიმონ კეთროვანის სახლში. მაგრამ იქაც თქვენ იცით, როგორი ქვებუდამნობის, სიმუხთლის, ორგულების, მზაკრობის მოწმე გახდა იოდა ისკარიოტელის სახით. როდესაც ის ფიქრობდა იმაზე, თუ როგორ მოეპარა იმ ძვირფასი ალაბასტრიდან, რომელსაც განსყიდიდა თავის ჭკუაში, როგორც ფიქრობდა და თითქოს და გლახაკებს დაურიგებდნენ და არა მარტო იუდას სახით. მოიგონეთ სახარებიდან, როდესაც იუდამ ეს ხმამაღლა გამოთქვა, თუმცა კი სინამდვილეში სულფას ფიქრობდა გულში, უაზროდ დაიქცა ნელსაცხებელი, 300 დრაქანი ღირებულების განაარშობდა, შემოეწირა, არ დაეთხია უაზროდ. თითქოს უაზრობა იყო ის, რომ ქრისტეს გარდააქცია სინანულისა და მადლიერების ნიშნად. სინანულისა თვისთაც ცოდვათა გამო, რადგან სხვა მახარებელი მიანიშნებს, იგი იყო უმძიმესი ცოდვილი ადამიანი, მარიამი ლაზარესთან. ხოლო სხვაგან კი ნათქვამია, რომ მან ლაზარი აღადგინა მკვეთრით მისი ძმა, მას ჰქონდა სინანულის და ჰქონდა მადლიერებას ლაზარეს და მარიამს და ეს ყველაფერი ჩააქსოვა ამ მოქმედებით. ჩვენს როცა რაიმეს ვწირავთ უფალს, ვთქვათ მატერიალურს, განაუფალი საჭიროებს რაიმე მატერიალურ ჩვენგან, მაგრამ ამით ჩვენ ადამიანურად, რადგან სულის გარდა ხორციც აგვაქვს, ადამიანურად, ასე ვთქვათ ფიზიკურ სიბრტყეშიც გამოხატავს ღვთისადმი მადლიერებას, ან შევსთხოვთ ჩვენ სათხოვარს. და როდესაც იუდამ ხმამაღლა გამოთქვა, რომ უაზროდ დაიქცა ეს ნელსაცხებელი, 300 დრაქანი ღირებულების შობდა გაგვეყიდა, მოწყალება გაგვეყიდა. აგიშენ გვასწავლი, თითქოს ეუბნება იუდა თავის მაცხოვარს, მოძღვარს ნეტარიყვნენ მოწყალენი რამე თუ შეიძღალე. აი ჩვენს სურს რომ მოწყალე გვექნეს უფალი, ამიტომ შობდა ამ დედაკაცისთვისაც, რამე თუ მოწყალების მოქმედი უნდა ჩვენთვისაც, რომელიც თავის მხრივ გასახანს მივცევდით, მის შემოწირულობას ვახცევდით რა ფულად და დავარიგებდით რა გლახაკებში, რომ ეს მოწყალება ჩვენც და მარიამსაც მიეღო ღვთისაგან. და ეს თქვა რა იუდამ, ახვნენ მას ქრისტეს სხვა რაც უფრო გულის განვირავი იყო ქრისტესთვის ფიქრობ. ერთ-ერთ მახარებელთან ვარსთები იოანესთან არის დაზუსტებული და შევსებული ეს თომა სხვა მახარებელისა, რომ ამასვე გასახოდნენ ქრისტეს სხვა მოციქულების. მიუხედავად ამისა, უფალი რისთვისაც მოვიდა, როგორც წერილი იყო თავთა წიგნთასა, როგორადაც ნაწინასწარმეტყველებია ფსალმუში, აწავსდე იტყვის უფალი და დავზვა ცხოვრება იქ. ანუ რომ მოვიდოდა, შეისხავდა ხორცს,
და სულსათვისაც დაძლევდა თავის მეგობართათვის და არც ამ სიფლიდემ თვით უახლოესი მოწაფეებისაგან არ ააღებინა უფალს ამ განგებულებაზე ხელი. არის ერთ-ერთი გადმოცემა საეკლესიო, როდესაც უფალი ჯვარცმული იყო, მარცხენით მას ედგა სატანა და აგონებდა ყველა იმ ცოდვას, რომელიც კი დღიდან ადამიანის დაცემისა უკანასკნელ ადამიანამდე ჩაუდენია ადამიანს. მაგრამ ხომ გახსოვთ ერთ-ერთი გამოცხადება, როდესაც ერთ-ერთი ჩვენსავე თვითმაყოფილი ქრისტიანი ლოცულობს მაცხოვრის ხატთან და უფრო მეტიც ლოცვაში სთხოვს, რომ აი ხომ ხედა უფალო, როგორ გამრავლ და უშულოება, აღდეთ დაიძიე შური, დასაჯეთ ცოდვილები და მოესვა მგვდვინავე ხმა ხატიდან ქრისტე მაცხოვრისა. 1000-ზე რომ მომიწიოს ჯვარზე ასვლა სიკვდილი, ამას გავაკეთებ მე 1000-ზე. მე მოვედ წოდება ცოდვილთა და ცხონებად და არა მართალთა. ასეთია ჩვენი უფალი. და ვერანაირმა ადამიანურმა სიმოხდლემ, ვერანაირმა სისინმა დასაბამიერი გველისა ეშმაკისა ვერ ააღებინა ხელი ქრისტე მას, რადგან მას უსაწყოდ უყვარს თავისი ქმნილება, თავისი შესაქმნის გვირგვინი ადამიანი, როგორც ხატად და მსგავსათვისა დააბადა. აი ამას ვიგონებთ ჩვენ დღეს ქრისტიანები. ამისთვის მადლობთ უფალ ღმერთს, მადლობთ ღმერთს მისი დათხეული სისხლისთვის, მისი განტეხილი ხორცისთვის, მაგრამ უფალი როგორც ისიც ამასაც არ დაშერდა. იგი ყოველთვის ყოველდღიურად ადის ჯვარზე, შეიწირება რა უსისხლო მსხვერპლი წმინდა ტრაპეზზე და ევნება ჩვენთვის და ჯვარს ეცმის და უფრო მეტიც, როგორც ერთ დროს მას ჟამსაშინა 20 საუკუნის წინათ მოუწოდა მოციქულებს განუმარტარა და ამით თითოეულ ჩვენთაგანს ვიდრე ქრისტეს მოსვლამდის, დიდების დაბრუნებამდis მიიღეთ და შამეთ, ესი არის ხორცი ჩემი, სულ ამისგან ყოველთა ესი არის სისხლი ჩემი და განმარტებაში ვამცნო რომ მოგვიტანდა ცოდვათა მოტევებას და საუკუნო სიცოცხლეს. დღეინდელად დღემდის უფალი ღმერთი განიტეხება და დასწრებს თვისა სისხლსა ჩვენი საცხონებისათვის, რომლისათვისა ერთობით შეკრებილი ამ წმინდა ტაძარში ვიგონებთ რა მის ნებებს, რომელთაც მსნელი ძალა აქვს და მხოლოდ ქრისტეს ნებებს აქვს მსნელი ძალა, მადლიერნი, მადლით აღსილნი, მადლობელნი ერთობით ვადიდებთ ქრისტე ჩვენთვის ვნებულისა და მკვეთრისა და აღდგარისა თანა მამასა და სულსა წმინდასა, რომელსა მხოლოსა შვენის დიდება, სიტყვება, პატივი და თაყვანისემა, აზა მარადისა, უგუნითი უგუნისამდე. ამენ.